დაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ რუსმად ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. რუსმად ერთმანეთს. Vusmet ertmanets, ეს არის რადიო იმედის სლოგანი, კონცეფცია და სურვილი. Vusmet ertmanets, ეს არის ახალი სოციალური პროექტი, სადაც მთავარი არის საზოგადოება. Საღამშვიდობისა, მე ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს ჩვენ Vusmet ertmanets, დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ დანაშაულის სტატისტიკაზე. შინაგან საქმეთა სამინისტრომ 2015 წლის იანვარ-სექტემბრის დანაშაულების სტატისტიკა გამოაქვეყნა საბოლოო ჯამში, საერთო სურათი იხატება შემდეგნაირად. Სტატისტიკა იკლებს, მაგრამ ოჯახში ძალადობის ფაქტები მატულობს. 2015 წლის იანვარ-სექტემბრის თვეებში საქართველოს ყველა საგამოძიებო უწყების მიერ რეგისტრირებული იქნა დაახლოებით 26500 დანაშაული, რომელთაგან გაიხსნა 15245 დანაშაულის გახსნის პროცენტია 47.63%, ხოლო წლის ანალოგიურ საანგარიშო პერიოდთან შედარებით დანაშაულის პროცენტული კლება გახლავთ 4.48%. მონაცემთა ანალიზის მიხედვით, ქურდობის დანაშაულის პროცენტური კლება წინა წელთან შედარებით 16.83%-ია, აქედან რეგისტრირებულია ქურდობის 2273 შემთხვევა, ხოლო გახსნილია 1109. ასევე შემცირებულია ნარკოტიკული დანაშაულები, რომელიც როგორც ნარკოტიკების კონტრაბანდა, ასევე ნარკოტიკების შეძენა, შენახვა ან გასაღება, ასევე ნარკოტიკული ნივთიერებების განმეორებით მოხმარება. გაზრდილია ოჯახში ძალადობის დანაშაული. თუ 2014 წლის ანალოგიურ პერიოდში 125 შემთხვევა იყო რეგისტრირებული, წელს ეს მაჩვენებელი 286-მდეა გაზრდილი. Თავაზობთ ინტერაქტივის შეკითხვებს. Რამდენად უსაფრთხოდ და დაცულად გრძნობთ თავს ქვეყანაში? Როგორ ახსნით ოჯახში ძალადობის შემთხვევების მატებას? Რა ხდება თქვენს გარშემო? Იკლო დანაშაულებების რიცხვმა თუ იმატა? Რას გრძნობთ თავად თქვენ? Პირდაპირ ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-88, 2-92-11-99. დაგვირეკეთ ან გამოგვიგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 9-1-7-8. Რამდენად უსაფრთხოდ და დაცულად გრძნობთ თავს ქვეყანაში? Როგორ ახსნით ოჯახში ძალადობის შემთხვევების მატებას? Რა ხდება თქვენს გარშემო? Იკლო დანაშაულებების რიცხვმა თუ მზარდია? ეს გახლავთ ინტერაქტიული შეკითხვა. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ, გამოხატოთ საკუთარი პოზიცია სწორედ ამ თემებთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო ასევე, როგორ აფასებს სახალხო დამცველის ინსტიტუტი ამ სტატისტიკას და რასთან არის დაკავშირებული ოჯახში ძალადობის ფაქტების მატება? სატელეფონო ხაზია სახალხო დამცველის აპარატის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის უფროსი ეკა სხილაძე. ეკა, მოგესალმებით და მადლობას გიხდით ცემაში მონაწილეობისთვის. ოჯახში ძალადობა თავის სპეციფიკიდან გამომდინარე დაბხარული დანაშაულია, მასზე არ საუბრობენ. სახალხო დამცველის ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია 2014 წლის ანგარიშში სწორედ ეს იყო, რომ საქმეთა სამინისტროს წინაშემწარი ასეთი შემთხვევების სტატისტიკაში გაზრდილი მაჩვენებელი გვიჩვენებს იმას, რომ გაიზარდა მიმართლიანობა, გაიზარდა იდენტიფიცირების შემთხვევები და რთულია ვისაუბროთ იმაზე, რომ თავად ფაქტებმა იმატეს. ზოგადად მსოფლიოში არსებული მდგომარეობაც გვაჩვენებს ამას, რომ სტატისტიკის ცვლილება ოჯახში ძალადობის მიმართულებით სწორედ ამას ნიშნავს, რომ იზრდება გაცხადებული საუბარი და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს გააქტიურდა ამ. Რა არის მთავარი პრობლემა თქვათ თქვენი აზრით ოჯახში ძალადობის თვალსაზრისით? Რაზე უნდა იმუშაოს სახალხო დამცველის აპარატმა მიმართულებით? ოჯახში ძალადობის გამომწვევ მიზეზთაგან და ზოგადად ამ შემთხვევების მართვის საკითხებზე მნიშვნელოვანია საზოგადოების როლი და დამოკიდებულება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია შესაბამისი უწყებების მხრიდან სერვისების წოდების გააქტიურება. სახალხო დამცველი აგრძელებს მონიტორინგს შესაბამისი ორგანოების მხრიდან რეაგირებაზე და საპარლამენტო ანგარიში აისახება შესაბამისი რეკომენდაცია. თქვენ ახსენეთ საზოგადოების როლი. როგორი უნდა იყოს? რა უნდა გააკეთო საზოგადოებამ იმისთვის, რომ ეს პრობლემები მაქსიმალურად გამოვლინდეს და შემცირდეს, არა თქვათ იდენტიფიცირება, არამედ თვითონ პრობლემა იყოს ზოგადად? სამწუხაროდ საზოგადოება ხშირად ირჩევს დუმილის პოზიციას. დუმილის კულტურა დამკვიდრებული და ისინი თავს როგორც ამ პრობლემაზე საუბარს, ასევე ამ პრობლემების მოგვარების მიზნით გარკვეული ნაბიჯების გადადგმას. ჩვენი აზრით საზოგადოებამ უნდა შეცვალოს დამოკიდებულება, პირველ რიგში აღიქვას, რომ ეს არ არის ოჯახის საქმე, ეს არის დანაშაული და შესაბამისი დახმარებისთვის მიმართოს როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს, ასევე სხვა უწყებებს.
Dar rugur picrop, homar aris nișnolovani tau ce zgadă obis informire bara, druide și izle barom, ca să tu iscmede ba icne qualificire buliu, ca rugur să dane șauli, braze, unde condes mes reagire ba, matarit ne-aș fi redam și să da, tu brau informația, ca să contrabit de docala chismila. Rătcăm de ochi să la dovis pe un turist acum și gădam spotem nișnul obaieni ce băsă zăga de vis informire băs im zăga de trumesar tână show im cam de samarsa dușe de gărdera tăse ce fac pește de nas mă coba da și să vă mișnul trebuie să mare să mă rog organizați ma unde că ați lirăm să obiere vis mă la vis că mi-am folit conis de pe pusă de regiune și am să pusă vis că să fi lăpșit să te informați de cam să te pomoza este de ce spotul. A congratul da tipis danesha uze sau bari homar gaqt tkuani informatsia mishe saxeb. Конкретно за курсот, ано оджахи заводобис кутхет вткват шоблис мхридан хтеба заводоба, меуглезе заводоба, оджахи схватеузе заводоба. Официальные статистики монацанები ქვეყანას რომ ოჯახში ძალადობის პირობებში ყველაზე ხშირად ძალადობის სპორტლები არიან ქალები, ბავშვები და ხანდაზმული სახალხო დაცვის ამბულებით არ არის რეკომენდაცია აქვს შემოშალ და უნდა აღინიშნოს ის საგანგაშო ტენდენცია ქალთან ყოლობების საქართველოსია მაგალითისთვის 2019 წელს ოჯახი მოკლ ქალთა რიცხვიდან 50% იყო სწორედ ოჯახში ძალადობის პირობებში მოკლული ქალები. Dacă concretul în abicei bigadei, ca eu, cu atâta hodam solis aparatism, hrindan imiștii, sunt cu atâta se tipi tane și au lebe bic, nașem cirebuli. Atubușa opțiile. Cea hodam solis, a monitoring, și un act eu redor cercului. Mă să hodam solis, nu vire de sama hlebe campanie și stau opt individualul și în scolop, dar regionul și marțau să am să get hodam să informații și hodam. Păi este de recomandație pentru că atingi o heli suplebis mimat, dar au să hodam solis. Să hodam solis am aparat concretul. Să te aburi, să te aburi, să te aburi, să te aburi, să te Talian Mishnovania, și ne găsesc multe samnistă, să scoată de sucridan, ca i s-ar dos, și am scoat să identificeze bisken, ca dat cu un abicebi, cărdut mohtes, metodica nor, și am scoat și monitoringi, monitoringi, să găsesc metodologii, să ne gărisc, epișe, ca seba. Tu am zis și să am atu impact, am atu în ogea și conflict, mă hoest, ogea și zaladova. Asta e zalie mișnolovanie, mă sahtu pe să nu proactiv rimușalba, ca să potrivit tehnicuri, îmi țire să vizit armămat generici cu pe vizit, am informații, să nu se domnul, să nu job. Urmăți mai tolba. Dacă mă duc să mă duc să văd cine trimite telefonul, haide să călcăm cu el. Aparatul genderul este anestezat. Robis departamentul suprosie că schiile de sau brobda. Romemet să găgete gândmărte bătut rugurxni să călcăm cu el. Este aparatul jocșii de ala dobis pacte bismete băstar aristiri tădii gândma pirobebeli. Rugur apăsăp să arăsăm tarobos sectoria monatemeps dar itxni an jocșii de ala dobis emtxo bismete băstar telefonul haide arăsăm tarob organizația partenior badamini suplebe bismete star romemet generali ana bășidze. Tum tăvidre mas riaterși chemovicon miacoș. Gaxenet rom chuen dges saubrobt danashauli statistikis shesakheb romelis shesasum gamuaqveqna da monatsemebze daqrznobi danashauli statistikam iklo tumtsa ojakhshi zaladobis faktebis mateba sheinishneba interaktivi shekitkhobi gakhlavt ramdenat usaptkhot da datsulad grznobt tavs kveqanashi rogor akhsnit ojakhshi zaladobis shemtkhobis matebas ra khteba tkuens garshemo iklo danashaulobis ritskhma tu imata zainteresot tkueni pozitsia amtom shegidzlia dagvirekot ghia etershi shemokhvidet 2912 11 84 2912 1899 gakhlavt chventan dasakavshirobeli telefonis nomrebi amjerat ki gadavalt kaldon ana abashidzestan mogesalmobit ana da madlobas gikhdit rom dagvitmet dro rogor khsnit ojakhshi zaladobis faktebis matebas ki batono mogasxenebt chvent nakhets aghishnuli statistika da gakua chveni motazreba am statistikasan dakavshirebi ironikshi davtsot pozitivuri natili rom is tsvileba gulisqob gazrdili machvenebeli identifitsirebuli da gamozdzebuli sakmeebi es salsakhad miutsebs imaze rom aktivuroba sheinishneba samartsaldamtsavi utsvebis mkhridan tuntsa es argotsebs imis saksebols rom zogadabis saubrot dadebis tendentsiebze romelis ikneba mkradi dadebis tendentsia radgan ogastane პირველ რიგში აუცილებელია სტრუქტურული ცვლილება გულისხმობს როგორც ხალხური ძალადობის დანაშაულზე ასე გასცემით სისტემაში სტრუქტურული ცვლილებები რომელიც
ჯერჯერობით არ გავხსნელებულა როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ძველი სისტემით მუშაობს შინაგან საქმეთა და პროკურატურა რაც არ ქმნის საფუძველს რომ თვითონ გამოძიება და პასუხი ამ დანაშაულზე იქნება მდგრადად ეფექტური მეორე რაც შეეხება თვითონ დახლობით 100-მდე შემთხვევის იდენტიფიცირებას ხო განსხვავება დახლობით 100-ია განსხვავსა და მიმდინარე წელს შორის ეს არის ძლება საფუძველს ვთქვათ რომ გაზრდილია საგრძნობლად იდენტიფიცირების რაოდენობა რადგან ჩვენ პირველ რიგში უნდა შევადაროთ ეგრეთ წოდებულ 112 მომსახურებაში შესული ზარების რაოდენობა უნდა შევადაროთ სამართლებრივად პასუხგაცებული საქმეების რაოდენობა. გასულ წელს ეს იყო 10000-ზე მეტი შემთხვევა, რამ 10000-ზე მეტმა ადამიანმა დარეკა პლისმანძელზე 112 სამსახურში და ითხოვა დახმარება ძალადობის ცენასთან დაკავშირებით. ამის ფონზე ჰქონდა დაახლოებით 300-მდე ორდერის გამოცემის შემთხვევა და აი ეს გამოძიებული საქმეები, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ. რაც არის ძალიან მინიმალური, შემიძლია ვთქვა, და ვერ ასაბუთებს ეფექტურ გამოძიებას ეს მიმართულება, თუმცა ეს ზოგად დონეზე. წელსაც საინტერესოა გაგვეგო რა რაოდენობის ზარი შევიდა ეს მდგომარეობით 112 სამსახურში. და გავაკეთებინა ანალიზი, რამდენ შემთხვევაზე მოხდა ეფექტური პასუხი. ეს იმასთან მიმართებაში ჩვენი მოსაზრება, თუ რამდენად უკეთ პოზიტიურად ვაფასებთ ამ შეცვლილ მონაცემებს. კიდევ თავშივე რაც ვთქვი, ის არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მინდა დასასრულშივეც აი ამას დავუბრუნდე, რომ თუ სტრუქტურულად გამოძიების სტრუქტურა არ შეიცვალა, გამოძიების მეთოდოლოგია არ გადაიხედა, არ გაჩნდა სპეციალური საგამოძიებო ერთეულები ან პიროვნებები, რომელსაც კონკრეტულად ამ ტიპის დანაშაულის გამოძიება ევალებათ. არ მოხდა მათ შორის საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელება, რომელიც საკმაოდ აუცილებელია დღეს საქართველოში. შეუძლებელია ვთქვათ, რომ არსებითად იცვლება გამოძიების სტანდარტი და არსებითად ეფექტური ხდება გამოძიება. და მე ვისურვებდი, რომ ამ ისე თქო ძაობა იმისა, რომ რაღაც შეიცვალოს ამ მიმართულებით, გაგრძელდეს მომავალშიც, რაც მთლიანობაში ჩვენ მოხდენ საფუძველს, ვიფიქროთ, რომ უახლოეს პერსპექტივაში ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ისეთ სისტემა, რომელსაც არ გამორჩება არცერთი დანაშაული და არცერთ ხალხს არ დატოვებს ესე ვთქვათ დაცვის გარეშე. უღრმესი მადლობა. მსმენელს შევახსენებთ, რომ სატელეფონო ხაზი არასამთავრობო ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისათვის წარმომადგენელი ანა აბაშიძე იყო. ჩვენ დღევანდელი გადაცემის პირველი ნაწილი პრაქტიკულად ამის დასრულებულია. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს მეორე ნაწილში მცირეოდენი სარეკლამო ჭრის შემდეგ, სადაც გავაგრძელებთ საუბარს იმ სოციალურ პრობლემებზე, რომელიც აწუხებს თითოეულ თქვენგანს. ჩვენ დაუბრუნდებით მალე, თუმცა მანამდე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ინტერაქტივის შეკითხვას. როგორ ფიქრობთ, რამდენად იმატა ნიკოლო თქვენს გარშემო დანაშაულებების რიცხვმა, რამდენად უსაფრთხოდ და დაცულად გრძნობთ თავს ქვეყანაში, როგორ ახსნით ოჯახში ძალადობის შემთხვევების მატებას? მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოაქვეყნა სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც დანაშაულის სტატისტიკა საერთო ჯამში იკლებს, თუმცა ოჯახში ძალადობის ფაქტების მატება შეინიშნება. მადლობა რომ გვისმენთ, ჩვენ ერთმანეთს სულ რამდენიმე წუთში შევხვდებით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ და შეგახსენებთ, რომ თქვენ უსმენთ რადიო იმედის ახალ სოციალურ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს. მე ნინი ხუგაშვილი ვარ და ველით თქვენ სატელეფონო ზარებს ნომრებზე 2-92-11-88, 2-92-11-99 და შევეცდებით დაგეხმაროთ იმ სოციალური პრობლემების გადაჭრაში, რომელიც გაწუხებთ. ასევე შეგიძლიათ გამოგგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 9-1-7-7-8 გზავნილის ღირებულება კი თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფაშე ესაბამბა. თუ გაქვთ შეკითხვა ქსურთ გაგ ზიარო თქვენი პრობლემის შესახებ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. არც ერთი თქვენი შეკითხვა არ დარჩება პასუხგაუცემელი. დანაშაულის სტატისტიკის კლება და ოჯახში ძალადობის ფაქტების მატება. შინაგან საქმეთა სამინისტრო 2015 წლის იანვარ-სექტემბრის დანაშაულის სტატისტიკას აქვეყნებს. ინტერაქტივის შეკითხვებს შეგახსენებთ, თვითონ სტუმარს შემოვიღოთ ღეთერში, რამდენად დაცულა და უსაფრთხოდ გრძნობთ თავს ქვეყანაში, როგორ ახსნით ოჯახში ძალადობის შემთხვევების მატებას, რა ხდება თქვენს გარშემო, იკლო თუ იმატა დანაშაულების რიცხვმა. გაროს ქალთა ორგანიზაცია
organizația amtemeb zemușa obzacti urat de ჩვენ საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში ამ ორგანიზაციის პროექტის სპეციალისტს თამარ საბედაშვილს ვესაუბროთ. მოგესალმებით თამარ და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით პირიქით, დიდი მადლობა. როგორ აფასებთ თქვენ სტატისტიკას, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოაქვეყნა? ალბათ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია უკვე. დიახ, კი. რა თქმა უნდა, მივესალმებით ჩვენ იმ ფაქტს, რომ გახშირდა გამოვლენა ასეთი ფაქტების. Რა თქმა უნდა, არ მივესალმებით იმას, რომ დაავადება არსებობს როგორც ფენომენი ჩვენ საზოგადოებაში. უბრალოდ ეს პრობლემა ძალიან ბევრი წელი არსებობს და ამის შესახებ მოსახლეობა არ საუბრობს, ტაბუირებული თემაა და ის ფაქტი, რომ მოიმატა მიმართვიანობამ, არ ნიშნავს იმას, რომ პრობლემა გაიზარდა. ეს მინდა, რომ ამას გაესვას ხაზი. ანუ ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რომ პოლიცია უკეთ მუშაობს და მოსახლეობა მეტად ენდობა, მეტია მიმართვიანობა, თორე თვითონ პრობლემა ჩვენ არ ვიცით რეალურად რა სურათი იყო, წინა წელს რა სურათი იყო რეალურად, იმის წინ და ასე შემდეგ. რაც ჩვენ გვაქვს, ეს არის მხოლოდ აისბერგის თავი. ანუ ის ადამიანები, ვინც უკვე სამართალდამცავს მიმართავენ, ეს არ არის სული სურათი იმ ადამიანების, ვისაც აქვს ეს პრობლემა დაავადება ოჯახში. გასაგებია, გავთვლით ამარ ჩვენ გაიცემის პირველ ნაწილში ვსაუბრობდით სწორედ ამ თემაზე, სადაც ჩვენმა ორივე რესპონდენტმა განაცხადა, რომ დანაშაული ნაკლებად გაიზარდა, ალბათ უფრო მეტად იდენტიფიცირების შემთხვევებმა იმატა. როგორ ფიქრობთ, რატომ მოხდა ასე? რა სამუშაოებმა განაპირობა ეს და რა არის კიდევ იმისთვის ჩასატარებელი, რომ გარდა გამოჩენისა და აღმოჩენის და გამოვლენის ამ ფაქტების, საერთოდ ამ ფაქტების არსებობა მიკლოს? კი ბატონო, ჩვენ ამ პრობლემაზე 2010 წლიდან ვმუშაობთ ძალიან აქტიურად და კვლევები, რაც მიანიშნებს, აი სიმპტომურია რატომ გაიზარდა მიმართვიანობა, არის რომ თქვა, თუ 2009 წელს მოსახლეობის 78% ოჯახში დაავადებას კერძო ხასიათის პრობლემად მიიჩნევდა, პირად პრობლემად, ხო, ოჯახის პრობლემად, 2013 წლის კვლევა მაჩვენა, რომ ასე მხოლოდ 25% ფიქრობს, ხოლო 76% ფიქრობს, რომ თბილისში სამეგრელოსა და კახეთში ჩატარდა, ეს არის მთელი ქვეყნის მასშტაბით, მაგრამ მაინც ხმელი არის, ფიქრობს, რომ ეს არის დანაშაული. ანუ პირველი და უმთავრესი, ალბათ უნდა ვიფიქროთ, არის საზოგადოების ცნობიერება, დამოკიდებულება მოსახლეობის პრობლემისადმი, რომ თუ ადრე ეს მიაჩნდათ ქალებს თავის პრობლემად, თავის თავს ადანაშაულებდნენ, არ უნდოდათ ოჯახის გარეთ გატანა და ასე შემდეგ, მიაჩნდათ ოჯახის კერძო ხასიათის პრობლემას, დღეს იმის შემდეგ, რაც 2012 წელს სისხლის სამართლის კოდექსში შევიდა შესაბამისი მუხლი, უფრო ადრე 2006 წელს სახელმწიფომ კანონით აღიარა ეს როგორც დანაშაული და პრობლემა, ხო, ოჯახის დაავადების კანონი, ნელ-ნელა მოსახლეობის ცნობიერებაც იცვლება და ამას აღიქოს როგორც ჩვეულებრივ დანაშაულს და დაცვას ეძებს სამართალდამცავი ორგანოებისგან. ეს არის ერთი. მეორე, დიდი მუშაობა გასწია შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ხო, მიუხედავად იმისა, რომ კიდევ არის ხარვეზები და თქვა შეიძლება გაუმჯობესება, 2014 წლის ტრაგიკული მკვლელობების შემდეგ სამინისტრომ ჩაატარა კამპანია, ჩაატარა არაერთი ტრენინგი, დღემდე მიმდინარეობს, ხო, პოლიციის აკადემიაში დაინერგა კურსი ოჯახში დაავადებაზე მომავალი პოლიციელების და უბნის ინსპექტორებისთვის, გადამზადდა მოქმედი პატრული და უბნის ინსპექტორები. ანუ ერთი მხრივ გაიზარდა ცნობიერება მოსახლეობაში და მიმართვიანობა და მეორე მხრივ პოლიცია გახდა უფრო, ვთქვათ, მომზადებული, რომ ამ თემებზე იმუშაოს. თამარ, აქ მაინტერესებს, რამდენი დაცულია ქალის უფლებები ამ შემთხვევაში, როდესაც ის დანაშაულის შესახებ განაცხადებს? დაცულია, რა თქმა უნდა, ხა თუ სამართალდამცავს მიმართავს ადამიანი, რომელიც ხშირად ამ ყველაფერს უძღვის შიში ოჯახის წევრების, სხვა წევრების მხრიდან, არა თქვა მეუღლეს არ გულისხმობ მხოლოდ ამ შემთხვევაში. ანუ აქ არის მნიშვნელოვანი, რომ ადამიანმა სწორად იცოდეს თავისი, ასე იგი, პროცედურა და ის ნაბიჯები, რაც უნდა გაწადგას იმისთვის, რომ რისკები არ გაიზარდოს, რისკ ფაქტორები, ხო? ამისათვის არსებობს ცხელი ხაზი 2-393, სადაც დარეკავს ის ადამიანი, ვისაც აქვს პრობლემა, ან ვის მეგობარსაც აქვს პრობლემა და დააკვალიანებენ სპეციალისტები იმ ნაბიჯების შესახებ, რაც უნდა გადადგას ადამიანმა იმისთვის, რომ ადეკვატური დაცვა უზრუნველყოს და არ გაიმარესოს მდგომარეობა და არ გაიღმავოს რისკები, ხო? ხანდახან სიცოცხლის ფასად ხდება ხოლმე დარეკვა სამართალდამცავ ორგანოებში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დრო იყოს სწორად შერჩეული, ადამიანი იყოს ინფორმირებული რა სერვისს მიიღებს სამართალდამცავისგან, ხო? აქ არის შეიძლება იმ შემთხვევაში, თუ დაავადების ფაქტზე მივიდა პოლიციელი, ხო? შემაკავებელი ორდერი იქვე იწერება და იქვე არის შესაძლებელი, რომ ან მოძალადე გაიყვანონ მიდან, რა ქვია, საცხოვრებელიდან და აღარ მიეკაროს და არ მოხდეს გზალადობის ფაქტის შემდეგ, ან
თვითონ მსხვერპლი გადაიყვანონ, თუ თქვა საფრთხეა ოჯახის ბევრი წევრია და ყველას ვერ გაიყვანენ, ვინც ძალადობს, თქვა შემაკავებელი ორდერი გამოიცემა, უკვე მსხვერპლის სტატუსი აქვს ადამიანს და გადაყვანილი იქნება თავშესაფარში, სახელმწიფო თავშესაფარში. Ანუ მთელი რიგი ნიუანსებია, რაც ადამიანმა უნდა იცოდნენ და ამის უნდა დარეკონ ხელ ხაზზე, რისთვისაც არსებობს ეს უფასოდ ხელი ხაზი, თუ იმ შემთხვევაში თუ ქალაქიდან რეკავთ და თუ რეკავთ რეგიონიდან და მობილურიდან, ჩვეულებრივი ტარიფი არის, სამწუხაროდ ჯერ სრულიად უფასო არ არის, 2,393. ესე იგი, ბედა, თუ შეიძლება საუბრის მიწურულს, რა რეკომენდაციები აქვს გაეროს ქალთა ორგანიზაციას იმისთვის, რომ ოჯახში ძალადობის ფაქტებმა იკლოს? Ну, я вот ещё фикров, что ძალიან კომპლექსური მიდგომაა და გრძელვადიანიც და მოკლევადიანიც არის ნაბიჯები გადასადგმელი. Პირველ რიგში არის კიდევ მეტი მუშაობა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და კიდევ მეტად გაძლიერება პოლიციის ცნობიერების ამაღლება ამ პრობლემაზე და მათი ინსტრუმენტების რისკის შეფასების თუ სხვა გაძლიერება კიდევ უფრო მეტად, რომ უფრო ეფექტიანი იყოს მათი მოქმედება, ამ მიმართულებით ჩვენ გავაგრძელებთ ხადია. მეორე და უმთავრესი არის საზოგადოებრივი ცნობიერება, ხო, სადაში მედიას აქვს ძალიან დიდი როლი, ანუ ის, რომ ტოლერანტობა ამ საკითხისადმი არ იყოს და საზოგადოება იყოს შეურიგებელი მოძალადის და ძალადობის ფაქტის მიმართ და მაქსიმალური მხარდაჭერა და გვერდში დგომა დავაფიქსიროთ და გამოვუჩინოთ იმ ადამიანებს, მათ შვილებს, ვისაც აქვს ეს პრობლემა და ყოველ დღე სახლში, სადაც ყოველ დაცულები უნდა იყვნენ, გადარჩენისთვის იბრძვიან. და მესამე უმნიშვნელოვანესი, ეს არის ფორმალური განათლების სისტემა, ხო, სკოლები, სადაც არიან პედაგოგები, რომლებიც ხედავენ ბავშვებს, სადაც არის ეს პრობლემა ოჯახებში, ანუ მათი ჩართვა რაღაცნაირად იმაში, რომ პრევენცია მოხდეს, ადრე აღმოიფხვას, ვიდრე მივალს ძალიან ტრაგიკულ შედეგებამდე. Და მუშაობა იმაზე, რომ ბავშვის ცნობიერებაში თავიდანვე ძალადობრივი ფორმა ურთიერთობის იყოს მიუღებელი, როგორც ოჯახში, ისე ოჯახს გარეთ. აი ეს რაღაც კომპლექსი არის ფორმალური და არაფორმალური განათლების, რაც დამნიშვნელოვანია ძალიან ადრინდელი ასაკიდან, რომ იყოს შეთავაზებული ბავშვებს. გასაგებია, დიდი მადლობა. Მადლობა რომ გამოყავით დრო და დაგვითმეთ და ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში. ჩვენ ისაუბრობდით გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროექტის სპეციალისტ თამარ საბედაშვილს, დანაშაული სტატისტიკის კლება და ოჯახში ძალადობის ფაქტების მატება, ინტერაქტივის შეკითხვა, რამდენად უსაფრთხოდ და დაცულად გრძნობთ თავს ქვეყანაში. როგორ ახსნით ოჯახში ძალადობის შემთხვევების მატებას? საინტერესოა თქვენი მოსაზრება. როგორ ფიქრობთ, რა ხდება თქვენს გარშემო? იკლო რეალურად დანაშაულებების რიცხვმა თუ იმატა ჩვენ ველოდებით ზარს თქვენგან ტელეფონის ნომრებზე 2-92-11-88-2-92-11-99. მე აქვე შეგახსენეთ, რომ შესაძლოა 2015 წლის იანვარ-სექტემბრის დანაშაულის სტატისტიკა გამოაქვეყნა თითქმის ყველა საგამოძიებო უწყების მიერ საერთო ჯამში იანვარ-სექტემბრის თვეებში. დარეგისტრირეს 26500-მდე დანაშაული, რომელთაგან გაიხსნა 15000-ზე მეტი დანაშაულის გახსნის პროცენტი კი საერთო ჯამში გახლავთ 47.63%. მონაცემთა ანალიზის მიხედვით, ქურდობის დანაშაულის პროცენტული კლება წინა წელთან შედარებით 16.83%-ია. აქედან რეგისტრირებულია ქურდობის 2273 შემთხვევა, ხოლო გახსნილია 1009. ასევე შემცირებულია ნარკოტიკული დანაშაულებები, როგორც ნარკოტიკების კონტრაბანდა, ნარკოტიკების შეძენა, ასევე შენახვა ან გასაღება, ისე ნარკოტიკული ნივთიერებების გამეორებითი მოხმარება. გაზრდილია ოჯახში ძალადობის დანაშაული, თუ 2014 წლის ანალოგიურ პერიოდში 125 შემთხვევა იყო რეგისტრირებული, წელს ეს მაჩვენებელი 286-მდე გაზრდილი. თუმცა დღეს ჩვენი გადაცემის სამივე რესპონდენტმა აღნიშნა, რომ ეს შესაძლებელია უკავშირდებოდეს, ან ოჯახში ძალადობის ფაქტების გამოვლენას უკავშირდებოდეს და იდენტიფიცირებას და არა ვთქვათ მატებას ამ პრობლემის. ჩვენ დღეს საუბრობდით დანაშაულის სტატისტიკის შესახებ, რომელიც საბოლოო ჯამში გაირკვა, რომ იკლებს, თუმცა ოჯახში ძალადობის ფაქტების მატება შეინიშნება. და ვიდრე ერთმანეთს დავამშვიდობებით, სამწუხაროდ გადაცემისთვის განკუთვნილი დრო იწურება. შეგახსენებთ, რომ რადიო იმედი და სოციალური ვებპლატფორმა WeHelpG ახორციელებენ ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას და ვცდილობ დავეხმაროთ მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება. ამ კვირაში ჩვენ 60 წლის თეიმურას ცაავას ვეხმარებით, რომელსაც ღვიძლის ტრანსპლანტაცია ესაჭიროება. ოპერაციის ღირებულება გახლავთ $105,000, გარკვეული თანხა უკვე არსებობს, დასაფარი გახლავთ $65,000. რაც შეეხება ბატონ თეიმურაზის შესახებ ისტორიას, 2007 წელს გაკეთებული ნახვის ბუშტის ლაპაროსკოპიული ოპერაციის დროს თემურ ცავას აღმოაჩინდა C ჰეპატიტი, კომპენსირებული ცეროზი, ავადმყოფს ახლახანს.
ენცეფალოპათია დაემართა და მკურნალობის ჯანდაცვის კურს გადის გამოსავალი კი ღვიძლის ტრანსპლანტაციაში ჯანდაცვის სამინისტროსა და მერის დახმარებით ესე ბატონი თემურაზის მხარდაჭერით გამართული აქციებიდან და მეგობრების მხარდაჭერით მას უკვე 37000 დოლარი აქვს შეგროვებული თუმცა ოპერაცია რომელიც თურქეთში უნდა ჩატარდეს საერთო ღირებულებით გახლავთ 105000 ამერიკული დოლარი ჩვენ იმედი გვაქვს თქვენ თანადგომის we help gs გახლავთ სოციალური ვებ პლატფორმა სადაც შესაძლებელია ქველმოქმედება ონლაინ რეჟიმში რადიო იმედი პირველი საინფორმაციო და პირველი სოციალური რადიო სადგური რომელიც მთელ საქართველოში მაუწყებლობს და 14 წელია იმსახურებს მსმენელის ნდობას და ყურადღებას ჩვენთვის მნიშვნელოვანია თითოეული თქვენგანი და ჩვენ მზად ვართ გაგიწიოთ დახმარება ჩვენ ქსურს სოციალური ქველმოქმედების კულტურის დანერგვა და გჯერა რომ ერთად გაცილებით მეტის გაკეთება შეგვიძლია ამით დღევანდელი გადაცემა დასრულებულია ხოლო ეს ყველა ეს პრობლემა რომელზედაც ჩვენი გადაცემის დაწყების პირველივე დღიდან შემოდიოდა ზარები გვიკავშირდება ბოტენ მსმენელები და გვაწვდიდნენ მათ შესახებ ამ თუ პრობლემის შესახებ ინფორმაციას არც ერთი არ დარჩება პასუხ გაუცემელი თქვენს ხმას აუცილებლად მივაწვდით შესაბამის უწყებებს ჩვენ მუშაობთ უკვე ამ საკითხზე და იმეც ვიტოვებთ რომ ერთად შევძლებთ მათ მოგვარებას ერთმანეთ შევხვდებით უკვე ხვალ 17 საათიდან საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე საეთერო სტუდიაში გახდით ნინი ხუგაშვილი გადაცემის პროდიუსერია დავით მაღლოფერიძე მადლობა რომ მოსმენთ ერთმანეთს გაგვიზიარეთ დაგვირეკეთ მოგვიყევით 2921188 2921199 უსმენთ ერთმანეთს